ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნდა სტატია, რომელშიც დღეს მიმდინარე მოვლენებთან ერთად ქართული ფეხბურთის ისტორიის შესახებაც არის საუბარი. მე-20 საუკუნის დასაწყისში ფოჩი ჩასულმა ინგლისელმა მეზღვაურებმა ქართველებს გააცნეს თამაში სახელად ფეხბურთი და მას შემდეგ ქვეყანაში სპორტის ამ სახეობის გულშემატკივართა რიცხვი იზრდება. ფიფა აღნიშნავს, რომ 1990 წლამდე ქართველი ვარსკვლავები საბჭოთა კავშირის სახელით ასპარეზობდნენ. დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ კი საქართველოს ფეხბურთის ფედერაცია მსოფლიო საფეხბურთო სამყაროს აქტიური წევრია და საქართველოში ეს სახეობა წლიდან წლამდე ვითარდება. საქართველოს ფეხბურთის ფედერაცია რამდენიმე წელია ქვეყნის მასშტაბით სპორტული ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებაზე ზრუნავს, რაშიც აქტიურად არის ჩართული FIFA თავისი პროგრამებით. ერთ-ერთ მაგალითად მოყვანილია რუსთავის რეგიონული ტექნიკური ცენტრის რეკონსტრუქცია. ტექნიკური ცენტრი საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად გარდაიქმნა. მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა ენერგომომარაგება, დამონტაჟდა და განათების სისტემა, გაკეთდა სრულფასოვანი საფეხბურთო მოედანი და აშენდა საერთო საცხოვრებელი კომპლექსი, წერია FIFA-ს ვებგვერდზე. FIFA-ს არც საქართველოს ნაკრები გამორჩენია, ვლადიმერ ვაიცის გუნდი პირველი იყო, რომელმაც UEFA-ს ერთა ლიგის გათამაშებაში გოლი გაიტანა, მოიგო და შემდეგ დივიზიონის პლეი-ოფის საგზურიც მოიპოვა.